რამდენად კომპეტენტურები არიან ბავშვები ხუდონხესის მშენებლობის საკითხში? Რამდენიმე დღეა ქართულ ტელესივრცეში საინფორმაციო ვიდეო რგოლი გამოჩნდა, რომელშიც ხუდონხესის მშენებლობის ავკარგიანობაზე ბავშვები მსჯელობენ. Ვინ დაამზადა კლიპი და რატომ იწვევს ის ხუდონხესის მოწინააღმდეგეთა გაღიზიანებას? Ნახეთ ნათია თოიძის რეპორტაჟში. Ეს საქართველოა. Ეს სვანეთი. ეს კი ის ადგილი, სადაც ხუდონხესი უნდა აშენდეს. საინფორმაციო კლიპი, რომელიც ხუდონხესის მშენებლობის უვნებლობას ეხება, მედია სივრცეში რამდენიმე დღეა გამოჩნდა. სარეკლამო რგოლს მცირეწლოვანი ახმოვანებს და საზოგადოებას არწმუნებს, რომ გიგანტური ჰესი სვანეთს დატბორვის საფრთხეს არ უქმნის. საინფორმაციო კლიპის შინაარსმაც და ფორმამაც ხუდონხესის მოწინააღმდეგეები კიდევ უფრო კრიტიკულად განაწყო. ერეკლე საღლიანი ფიქრობს, რომ ბავშვების გამოყენებით სვანეთის წინ მდგარი პრობლემა ვერ მოგვარდება. პოეტი ხელისუფლებას ხუდონხესის ალტერნატიულ ვარიანტზე დიალოგს სთავაზობს. ატარა ბავში, რომელიც არის ყველაზე სუფთა, ჯერ კიდევ არ არის ცხოვრებისგან შერყვნილი, დაიწყონ უკვე ამ ბავშვის შერყვნა, ისე რომ ბავშვი ასზე არ არის, რას აკეთებს. დიალოგზე არ მოდიან, ამას ვერ მივახციეთ, რო დაველაპარაკოთ. Energetikis ministri ქვეყნის energodamoukidebulobaze da am kontekstchi khudonkhesis mnishnalobaze saubrobs. Kakhakaladze sainformatsio klipthan saministro shekhebas gamoritskhavs da ambobs, rom bavshis khmit khudonkhesis mshenebel kompaniya Transelektrikas kholod mosakhleobis informirebas urs. Ეს თვითონ კომპანიის პრეროგატივაა, მათ მიერ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ უფრო მეტი ინფორმაცია იქნას მიწოდებული საზოგადოებაში, რადგან მოგესწრებათ, ეს ძალიან ხურვალე თემაა და ძალიან ბევრი ადამიანი მანიპულირებდა ამ თემით. პროექტის განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. კომპანია ტრანსელექტრიკა კლიპში ბავშვის ხმის გამოყენების მიზანზე სატელევიზიო კომენტარს არაკეთებს. მარკეტოლოგები და პიარის სპეციალისტები კი ფიქრობენ, რომ სარეკლამო რგოლი საკმაოდ წარმატებულია და ბავშვის ხმის გამო უფრო დასამახსოვრებელი გახდა. Ну, ჩვენ მიხედავთ ამას როგორც ინფორმაციის მატარებელს, რეკლამა საკმაოდ ინფორმაციულია. Да, махсус, რომ ესეკი 0.12% არის სვანეთის ტერიტორიის ხუდონხესი. Ано, ეს არის საკმაოდ ასე ვთქვა, დასამახსოვრებელი რეკლამა ჩემთვის და ჩვეულებრივად არანაირ ნეგატივი არ ქონია ბავშვის ხმისგან. მარკეტოლოგებისგან განსხვავებით, ბავშვთა ფსიქოლოგები პრობლემურ საკითხებში ბავშვების გამოყენების ორ სხვადასხვა შედეგზე საუბრობენ. ბავშვის ხმა ზოგადად სასიამოვნო ამაყურებლისთვის უფრო მეტად სახალისო და პოზიტიურ განწყობასთან ასოცირდება და მეორე ბავშვის მიერ ნათქვამი უფრო მეტად სარწმუნოა, როდესაც ესეთი დამაჯერებელი ტონით გესაუბრება, იმიტომ რომ ბავშვი ზოგადად ალალია, ხო? მაგრამ შესაძლოა ამ სარეკლამო რგოლმა უკუ ეფექტიც იქონიოს იმ ნაწილისთვის, რომლისთვისაც ეს თემა ძალიან მტკივნეულია. საზოგადოებრივი განწყობის შესაქმნელად სარეკლამო კამპანია კიდევ გაგრძელდება. ხუდონხესის მშენებლობის მოწინააღმდეგეების პოზიცია კი უცვლელია.